ახლა 4 წამში რა მოხდება, აბა? მოხდება ისეთი რომ ოვერტაიმი არ უნახოთ? აბა დარბაიზე შემოაქვს მურთი. ვინ აიღებს თავის თავზე ბოლოტყორს რას როგავა ისე? როგორც ჩანს, შევიდა და მოაგებინა რეზო როგავამ. მოაგებინა ოლიმს რეზო როგავამ მაინც. ბრავო! ბოლო წამზე ძალიან კარგი თამაში ვნახეთ, ძალიან კარგი თამაში ვნახეთ. როგავა მაჩის გმირი. ვენეტი როგავა სამიანი გაუშვა და ჩა 4 წამი შეტევისთვის გადააგდეთ უნდა ისროლოს სეზონის საშუალო სტატისტიკურ მაჩვენებელზე რეგულარულში ეს რეზო როგავა დარბაიძე როგავა სასროლია ისროლა სამიანი ჯააგდო უფრო მეტი სათამაშო დრო იქნება ვიდრე საშუალო სტატისტიკური აქვს საუკეთესოა მოედანზე ფაქტია როგავა სამიანი გაუშვა ურთულესი შვილი ტილმანი გიორგაძე როგავა ასეთი ხუთეულით იწყებს ოლი კორსანტია ფევაძე პოსლი სანაძე ოლიმპს გიორგაძე შემოაქვს მურთი როგავა ესეც ჩასვა
შედეგიანობა ძალიან არ მომწონს რაღაცა, კი, მაგრამ დაბალია. დაბალია. ბენეტი სამიანი